ოჯახის უფროს თუ რაღაცა შეეშლება უნდა თქვას რომ აი შვილებო მე ახლა აქ შემეშალა აი მე რო წეღან გაგიბრაზდით ტყუილ უბრალოდ ხო ეს უსამართლოდ გაგიბრაზდით წეღან და კი არ გაამართლოს რომ აი კი არ გადაამეტოს კიდე რომ აი ამიტომ გაგიბრაზდით რაღაც გამართლებები კი არ მოუძებნოს თავის მრისხანებას ანუ ცოდვას არა მე თქვას მე აქ შემეშალა და ამით შვილებს ასწავლის სამართლიანობას და ასწავლის სიმდაბლეს რომ თურმე შეიძლება ადამიანს რომ შეეშალოს შეიძლება სადაც мама შეიძლება შეეშალოს ჩვენ შეიძლება შეგეშალოს აი ჩვენ აი არასწორ ტერმინს ვამბობთ ხოლმე რომ აი შენ საუკეთესო უნდა იყოს შვილზე უბნები ამას წინათ კლასში ქონდა ესეთი საუბარი რომ განსხვავება ეს საუკეთესოსა და წარმატებულს შორის საუკეთესო კლასიდან შეიძლება ერთი იყოს. მაგრამ წარმატებული შეიძლება 20 ბავშვიდან 20-ვე იყოს. რომელი ჯობია? საუკეთესო ნიშნავს, რომ შენ ახლა ბრძოლა უნდა გამართოს, ხებს უნდა აჯობ. მაგრამ წარმატებული ნიშნავს, რომ ყველა შეიძლება იყოს წარმატებული. საუკეთესო ნიშნავს, რომ შენ თავს შეცდომის უფლებას აღარ აძლევ. და თუ შეგეშალა, უკვე დეპრესიაში ხარ. მაგრამ წარმატებული ნიშნავს, რომ შეიძლება შეგეშალოს. აბა მთაზე რო ადიხარ, ეგრე ადვილი ხო არ არის ასვლა, სადღაც შეცდომა, სადღაც წაიქცევი, მაგრამ ადიხარ. აი საუკეთესო ცოტა საშიში სიტყვა. ამიტომ ოჯახშიც ახლა რადგან ერის ადამიანები ვართ და ოჯახზე ვსაუბრობთ, სიმდაბლე სწორედ ამას ანიჭებს ადამიანს, რა არა უშავ შეგეშალოს, მე რა შეგეშალა და აღიარე. პეტრე მოციქულს შეეშალა და აღიარა. პავლე მოციქულს შეეშალა და აღიარა. რა მოხდა მე ჩვენ რო შეგეშალოს? აი ამიტომ ბევრ რამეს ისწავლეთ. ჯერ ჩვენ თვითონაც დავისვენებთ ესე იგი. აი წმინდა ივანე ოქროპირი ასეთ რამეს ამბობს, რომ თამდაბალ ადამიანსაც თუ სწორად მახსოვს, ერთი ბატონი ყავს, ანუ ღმერთი. ის არის მასეთა ყვანება. და ამ პარტავან ადამიანსო უამრავი ბატონი ყავს. ანუ რა, აი მაგალითად ახლა აქ 20 ადამიანია თუ რამდენიც არის. და მე თუ ამაყი ვარ და არავის თვალში არ მინდა რომ ცუდი გამოჩნდე. თქვენ ყველანი ჩემი ბატონები გამოდიხართ. აი მე ახლა არ შემეშალოს და ლუკამ ეს არა თქვას. აი ნიკოლოზმა აი მე ეს როგორ გაიგებს ახლა მე როგორ შემოვხედავს რა სიტყვის ჩემზე. და თუ ყველას აზრი ესე მაინტერესებს როგორც აი ღმერთის აზრი. მაშინ მე ვიტანჯები. იმიტომ რომ ახლა როგორ გინდა ყველას თვალში ასე მოაწონო თავი და ასე კარგი იყო და შეუმცდარი იყო. ხო მაგრამ თამდაბალი ადამიანი არ ფიქრობს ამაზე ფიქრობს რომ ღვთის წინაშე ცოდვილია და თუ რამე კარგად გამოვიდა მადლობა ღმერთო თუ რამე ვერ გამოვიდა კვაპატიე უფალო როგორ ამბობთ ჩვენ ზიარების ლოცვებში ჩვენ ვითარცა კაცთა შეგცოდეთ ხოლო შენ ვითარცა ღმერთხარ შეგვინდეო ნახე როგორი მანუგეშებელი სიტყვებია ჩვენ ადამიანები ვართ ადამიანი იმას ნიშნავს რომ ცოდით არის დაცემული შევცოდეთ უფალო შენ როგორც ადამიანმა შევცოდეთ და შენ როგორც ღმერთმა გვაპატია. და ადამიანი როგორ თავისუფალია და ლაღია, ნახეთ. კი არ უყენებს თავის თავს ბარიერებს, რომ აი აქ არ უნდა შეგეშალოს. კი, მცდელობა ესაა, რომ არ უნდა შეგეშალოს. მაგრამ თან იმასაც უნდა შეეგუო, რომ შეგეშლება უნდა აღიარო. წმინდა ბასილი დიდი ამას ამბობს, რომ პრობლემა ის არ არისო და უბედურება ის არ არის, რომ ადამიანი ცოდვით ეცემა. ასე ყველა ეცემა, ადამიანია ასეთი. ღვთისთვისებაო რომ ის არ დაეცემა ადამიანისთვისებაო რომ დაეცემა მაგრამ უნდა წამოდგეს და ნანობს და ეშმაკისთვისებაო რომ არ ნანობს აი ეს არის პრობლემა აი ადამიანმა ეშმაკისთვისებას არ უნდა მიბაძოს და უნანებ მდგომარეობაში არ უნდა იყოს თორე ეცემა და უნდა წამოდგეს კიდე დაეცემა კიდე უნდა წამოდგეს თუ არ ოცნები წმინდა სისოი დიდს ეკითხება ერთ-ერთი სულიერი შვილი რომ მამაო დავეციო და რა ვქნა? წამოდექიო. წამოდექიო და კვლავ დავეციო. კვლავ წამოდექიო. კიდე წამოდექი და კიდე დავეციო და როდემდე უნდა გაგძელდეს ეს? როდემდეო და სანამ ამ წუთისობლიდან არ გაგიხმობენ, ანუ წმინდასო და ანუ წმინდურს. დაახლოებით ასეთ პასუხზეა. ანუ სანამ ამ წუთისოფელში ხარ, ეს დაცემა და წამოდგომა სულ იქნება. ამიტომ მაქა ის სიმდაბლეა საჭირო. აპარტავანი ვერ აღიარებს. დაბალი აღიარებს და გამოსწორდება.